თუ არა საქართველოს კულტურა, მაშინ არც სახელმწიფო არ დადგება ფეხზე ბოლომდე, არც სამოქალაქო საზოგადოება, ეს არის ყველაფრის აუცილებელი პირობა. და ამდენად მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აქ შეიკრიბა ყველა პრაქტიკულად ყველა სფეროს წარმომადგენლები, რაც დღეს რაღაცას წარმოადგენს საქართველოს კულტურაში და მე მათთან ერთად დღეს იყო უფრო ესეთი წინასაარჩევნო შეხვედრა და ამიტომ თემების განხილვას დრო არ დაეთმო იმდენად როგორც მინდოდა, მაგრამ არჩევნების მერე დადგება დრო, რომ შეიქმნას ის კულტურის საბჭო, რომელზედაც იყო საუბარი და ერთად დავიწყოთ იმის დაგეგმა, თუ რა უნდა იყოს მთავარი პრიორიტეტები კულტურის დარგში, რა არის ის, რაც ამ ქვეყანას აკლია ყველაზე უფრო და რა უნდა გააკეთოს პრეზიდენტმა, და ალბათ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რა უნდა გააკეთოს პრეზიდენტმა, რომ იყოს მათი წარმომადგენელი აღმასრულებელ თუ კანონმდებელ ხელისუფლებასთან იმისთვის, რომ თავის ადგილას დადგეს საქართველოში კულტურა, რაც დღეს არ არის თავის ადგილზე.